მოგესალმებით. ახლა ვარ გოას აეროპორტში და მივფრინავ თბილისში. ეს ვიდეო ახლა რომ გავუგზავნო რომელიმე ჩემს მეგობარს, ვფიქრობ რომ მეტყვია რომ გიჟი ხარ, რატო არ გითხარი და რატო არ გაგვაფრთხილე და ასე შემდეგ. მაგრამ ჩავთვალე საჭიროდ რომ მხოლოდ დედაჩემისთვის მეთქვა ამ სიახლის შესახებ და მოკლედ ბრუნდები თბილისში ისე რომ არავინ არ იცის. და ისე მოულოდნელად გადავწყვიტე თბილისში დაბრუნება. ჯერ არ ვიცი რამდენი ხნით ვბრუნდები, მაგრამ ფაქტია რომ ახლა ვარ აეროპორტში და მივფრინავ. გავიარეთ ახლა რეგისტრაცია, შეამოწმეს ყველაფერი და ახლა ჩავდივართ ჩვენს თვითმფრინავთან. განსხვავება აქ ის არის, რომ გოგოებს აქ ცალკე ამოწმებენ და კაცებს ცალკე. ამიტომ თუ აქ მოვხვდებით გოას აეროპორტში, იცოდეთ მე თვითონ არ მჯერა რომ ახლა აეროპორტში ვარ. ისე მოულოდნელად მოხდა და ისე მოულოდნელად დავგეგმე თბილისში ჩამოსვლა და გუშინ წინ საერთოდ ძალიან ცოტა ხანი მეძინა, რადგან ყიდულობდი სუვენირებს, იქ რაღაც ტკბილეულობებს და ასე შემდეგ, ნათესავებისთვის, მეგობრებისთვის და ასე შემდეგ და მოკლედ ძალიან დაღლილი ვარ რეალურად და ფრენაც ძალიან დიდი ხანი მიწევს. თუმცა ვფიქრობ რომ ძალიან მშვიდობიანად ჩავალ თბილისში და დამხვდება ჩემი დედიკო. მოკლედ გეგმას მოგიყვებით, თუ სად მივდივარ ჯერ მომბაიში და ერთი აეროპორტიდან უნდა გადავიდე მეორე მომბაის აეროპორტში, შემდგომ მივდივარ აბუ-დაბიში და მერე თბილისში. ამ ყველაფერს წესით უნდა მოუნდეს 15 საათი. ახლა არის შემთან 11 საკლია 15 წუთი. თბილისში საათნახევრით განსხვავდება დრო და წესით თბილისში უნდა ვიყო ხვალ 12-ს რომ დააკლდება 20 წუთი. ხოლო დედაჩემს ვთქვარი იმის შესახებ რომ თბილისში მოვდივარ და ჩემი მეგობრები არ გავაფრთხილე. ერთ-ერთი მიზეზი იმის თუ რატო არ გავაფრთხილე იყო ის რომ ერთ-ერთი მეგობარი მეუბნებოდა რომ არასდროს არ გამიკეთო ისე რომ მოულოდნელად დამადგეო რომელიმე ქვეყნიდან ხო და გადავწყვიტე მსგავსი რაღაც გამიკეთებინა რომ რეაქცია ვნახო და აუცილებლად შევეცდები რომ თქვენც განახოთ რეაქცია. და მოკლედ ვნახოთ როგორ ჩაივის ყველაფერი. უკვე დაღლილი ვარ რეალურად და წინ კიდევ 15 საათი მაქვს დაღლილობის მომენტი გასავლელი, თუმცა ვფიქრობ რომ დავიძინებ. ჩამოფრინდით მშვიდობიანად. ვართ ახლა მომბაიში და ძალიან მომწონს აი ესეთი ხალიჩები რო არის. ყველგან ხალიჩები არის აბსოლუტურად. ცარიელია თითქოს, მაგრამ აქ ცოტა ხალხი არის. ახლა ვართ რეალურად ტერმინალ 2 აეროპორტში და უნდა მოვხვდეთ ტერმინალ 1-ში. რითაც უნდა გადავაადგილდეთ რეალურად ტაქსით. ხო და ადრე რო გაჩვენით პატარა ჯიხურები რო დგას აქ და იქ რო უყვეთავ ტაქსს, ეგრე ახლა უნდა წავიდეთ და ვიპოვოთ ის ჩვენი ჯიხური, რომ შეუყვეთოთ ტაქსი. აქაურობა უკვე ცნობილია ჩვენთვის, ამიტომ არ გვიჭირს რაღაცების მოძებნა, თან ძალიან დიდი აეროპორტია და ამაზე დრო მაშინ დავხარჯეთ, როდესაც აქ ჩამოვდიოდით. შესაბამისად ახლა პირდაპირ და თავდაჯერებულად მივდივართ იმ წერტილში, სადაც უნდა მივიდეთ. ვიყავით ამ ჯიხურში და შევუყვეთეთ ტაქსი. შესაბამისად ჩვენი ტაქსი ახლა გველოდება და უნდა წავიყვანოს ტერმინალ 1-ში. ტაქსისტების ფორმა ასე გამოიყურება, ხოლო ტაქსი ასეთ ფერებშია. ახლა ჩემი და ქალი მწერს რომ ძალიან მოვენატრე და ძალიან უნდა რომ ჩამოვიდე.
და გაგებაში არ არის რომ ახლა ვარ აეროპორტში მივერთმევ ყავას და ველოდები ჩემს რეისს. ჯერ კიდევ ველოდინში ვართ. თქვენთვის ალბათ წამები გავიდა და ჩემთვის უკვე 3 საათი. ველოდები ისე ჩემს თვითმფრინავს და გადაწყდომას რაღაცები ვიყიდე. ფული შემომრჩა ინდური და ვიფიქრე რომ აქვე დამეხარჯა ბარემ აეროპორტში. შესაბამისად რაღაც მაღაზიები ვიპოვე ჩემთვის საინტერესო და გადავწყვეტე რომ მეყიდა თავის მოვლის საშუალებები და რაღაც პატარა წვეულმანები. აი ესეთი რაღაცები ვიყიდე, ერთი ანათებს კიდევაც საყვარლობები. და კიდევ ვიყიდე ესეთი თავის მოვლის საშუალებები, რომელსაც ახლა თქვენთან ერთად გავხსნი და ვნახავ როგორ შემიფუთეს. უმეტესობა მაჩვენს როგორც ხდება ხოლმე აქ, უფრო რო გჩუქნიან ვიდრე ყიდულობ. მოკლედ განახებ, აქ ცალკე პარკში ჩამოდეს კიდევ. ნეტან პარკს გავხსნი. სავარაუდოდ კი. და კიდევ აქ რაღაცები მეყრია, კაი ჯერ პარკს გავხსნი. და ვნახოთ რა არის შევედ. ესე იგი ძალიან სულად არის დაკრული. მოკლედ ვიყიდე ესეთი ტანზე წასასმელი. ქოქოსის სუნი აქვს და ძალიან მომეწონა სუნი. ესეც ხელის კრემი. ასეთი რაღაც ყვავილის სუნი აქვს. და აქედან არ ჩანს. მე განახლებთ, მოკლედ აღარ გავხსნი. აქ არის სანთელი და თავად მაჩუქეს ტანის ლოსიონი, ისეთი ტანის დასაბანის საშუალება, სახის დასაბანი, კიდევ სახის დასაბანი, კიდევ სახის დასაბანი და კიდევ სახის დასაბანი. მოკლედ ეს იყო. ძალიან კმაყოფილი ვარ მე თვითონ ჩემი თავით. ველოდები გაფრინავს და რითაც შემიძლია ვერთოვი. ახლა ეს უკან ჩავალაგოთ. ეს ყველაფერი აწერია რომ არ გახსნათო, მაგრამ იმედია რომ ეს არ გახსნათ, ჩემთვის არ იყო დაწერილი და იყო სხვა ადამიანებისთვის დაწერილი. ამას მოკლედ ახლა შევხვთავ როგორც იყო. მოვედით აბუ-დაბის აეროპორტში და ახლა ბოლო ფრენა გვექნება თბილისში 4 საათიანი. ჩამოვაღწიეთ თბილისამდე და ასეთი მზიანი ამინდი დაგვხვდა.
Are you real? Yeah. Oh my god. როგორც მივხვდით, უკვე თბილისში ვარ, ჩამოვედი და ამინდები ცოტა არეული არის, მეგობრების იცივეს. მომავალი ვლოგები დაიდება უკვე საქართველოდან, როგორც მივხვდით. ვიმედოვნებ, რომ მოგეწონათ ჩემი ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე.